მაშასე ძვირფასო რადიოსმენელებო, კიდევ ერთხელ მოგესალმებით, გრძელდება ჩვენი გადაცემა და გადაცემის მეორე ბლოკში, როგორც თავში შეგითხარით, რუსთავის თეატრში დაგეგმილ საპრემიერო ჩვენებაზე უნდა ვისაუბროთ, რომელიც სულ რამდენიმე საათში დაიწყებოდა. ამ კუთხით ორმაგი მადლობა სამხატვრო ხელმძღვანელის თეატრისა და პრემიერის რეჟისორს ბატონ სოსონევსაც, რომელიც აქედან ცხადია გაეშურება პრემიერაზე. ბატონ სოს, საღამოშვიდობისო, მადლობა სტუმრობისთვის. მადლობა შენ კახა, რომ მომეწონა საშუალება თქვენი რადიოს ეთერიდან ვისაუბრო და ვისალმებით თქვენ მსმენელებს. ესე იგი, კარგად ბრძანდებოდეთ ქალ ბატონო, მაგრამ მოგესალმები და მე დაგემში და ისე კარგია, იმიტომ რომ სეზონის მიწურულს პრემიერით ემშვიდობები და თან სახელწოდებაც ესეა. მოდით გითხარით სანამ შევაჯამებთ ჩვენ ამ წელს და რუსთავის თეატრში გავნილამ კიდევ ერთ სეზონს, კომედია ვიცით, რაც თავისთავად კარგია, დაახლოებით შინაარსი სრულად არაბუნებრივია დანიშნე ნახოს მაყურებელმა. რაზია პიესა, რა სტავაზოს მაყურებელს, რომელიც დღეს მოვა თქვენთან თეატრში. მცირე სცენაზე გამართება რუსთავის თეატრის. მოკლედ ჩვენმა თეატრმა მოახერხა თეატრალურ უნივერსიტეტთან გაფორმებული იყო მემორანდუმი და ამ მემორანდუმის ფარგლებში ჩვენ ახლა პრემიერას ვიხილავთ მესამე კურსის სტუდენტების ნამუშევარ და ასევე სპექტაკლში იღებს მონაწილეობას ჩვენ თეატრის მსახიობებიც. ასეთი კოლაბორაცია მნიშვნელოვანია როგორც თეატრისთვის, ასევე იმ სტუდენტებისთვის, რომლებიც უკვე რაღაცა ფეხს დგამენ პროფესიაში და ვფიქრობ ამ კუთხით მადლობა თეატრალურ უნივერსიტეტს, რომ ჩვენ თეატრთან ასე აქტიურად თანამშრომლობს და და რა შეეხება თვითონ პიესას, ეს არის კომედიური ნაწარმოები და ვფიქრობ სტუდენტებისთვის მნიშვნელოვანი ამ ურთულესი ჟანრის დაძლევა და ვფიქრობ აი აქ ისინი ძალიან ბევრ ნიმუშ მიიღებენ იმისთვის, რომ შემდეგ მომავალში თუ როგორ უნდა იმუშაონ სპექტაკლზე და რა უნარები უნდა გააგრძელოს თავი. მე ვფიქრობ მათ შეძლეს დაძლიეს მასალა და თავარი ამოცანა ეს იყო იმპროვიზაცია და აი ეს უნარი მათთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ შემდეგ ეს გამოადგებათ როგორც კომედიაში, ასევე დრამაში და სხვა ჟანრებში. აქვე მე ვეთქვი მსმენელს, რომ ბატონი სოსო ბრძანდება თეატრალურ უნივერსიტეტში, ასევე პედაგოგი და თქვენი ჯგუფის სპექტაკლია ეს. კი, ჩემი ჯგუფის სპექტაკლია. მე მქონდა საშუალება რამდენიმე დღის წინ, უფრო სწორად რამდენიმე გადაცემის წინ ჩვენ მსმენელმა იცის, რომ ნიკოლოზ ზულუკიძის იდეით კითხვა ქონდა პიესის პასჩანიკაშვილის თქვენ ჯგუფთან და მე მივიღე მონაწილეობა და აქვე უნდა გითხრათ, რომ შესანიშნავი ახალგაზრდა არ უნდა ბავშვები თქვენ სტუდენტები და მსახიობები არიან, ეს თქვენ კომპლიმენტად როგორც ჯგუფის ხელმძღვანელი. კი, ბატონო, აქვე მადლობა ჯგუფის პედაგოგს სლავონ ათენაძეს, რომელიც აი ძალიან ბევრს შრომობს იმისთვის, რომ მათ მიიღონ სათანადო განათლება და რაც მთავარია, ეს არის ჯგუფი, რომელიც მოტივაციის გარეშე არ არიან უნივერსიტეტში და მათი მთავარი ამოცანა არის ის, რომ დაეუფლონ მაქსიმალურად პროფესიულ უნარებს. ბატონო სოსო, რადგან ჩვენ ვზაინთ, რომ ეს არის რეგულარული კოლაბორაცია თეატრალურ უნივერსიტეტთან და ეს არის სტუდენტების ნაწარმოები, ესე იგი ნამუშევარი ცხადია პროფესიონალთან ერთად, პრემიერა იქნება დღეს. ეს დარჩება თეატრის რეპერტუარში თუ უბრალოდ საპრემიერო ჩვენება თეატრალურ უნივერსიტეტის? დარჩება თეატრის რეპერტუარში და ეს არის სწორედ თავარი ამოცანა, რომ სტუდენტებმა შეძლონ სისტემატურად ფორმაში იყვნენ და უკვე პირდაპირი კავშირი მოახერხონ მაყურებელსა და აუდიტორიას შორის და ეს მათთვის ძალიან დიდი პრაქტიკა იქნება და შემდეგ უკვე ალბათ უფრო გაუმარტივდებათ მუშაობა სადიპლომო სპექტაკლზე. ეს ძალიან კარგი საშუალება ნამდვილად, როდესაც აი არალდელურად პროცესს სწავლისა, თან მესამე კურსი უკვე ესია ხო, მეოთხე რჩება, უკვე მათ აქვთ თელობა, რომ აი აუდიტორიულ თვითონ გავიდნენ პროფესიულ სცენაზე პროფესიონალ სახეობებთან და რა თქმა უნდა ზანეთ, რომ აი უკვე ნელ-ნელა რაღაც შეაბიჯონ იქ, რაც აირჩიეს მათ და ეს არის გადასარევი საშუალება. ხო, იცით, თავარი მხოლოდ ის არ არის, რასაც იქ უნივერსიტეტში სწავლობენ, არამედ არის სპეციალობები, რომლებიც თეატრში ისინი დააკვირდებიან ამას, თუნდაც რას აკეთებს ტექნიკური რეჟისორი, აი როგორ ხდება სპექტაკლის მომზადება და ასე შემდეგ რა და ამიტომ ხოსენის მემანქანი გამოთვლილი ყველა ისინი ახლა ძალიან ფართო თვალებით უყურებენ თეატრალურში და სამზარეულოს და მათთვის ეს ძალიან გამოსადეგარია ესეთი პრაქტიკა. აი კარგი რა მოხსენეთ, ხე მე ორი სტუდენტი ვიყავი, ცხადია ვცხოვრობდი თეატრში, იმიტომ რომ მორჩებოდა ლექციები და რუსთაველის თეატრში არჯერ
შენში რუსთაველი იქვე იყო და შევდიოდი და აი არ ვიცი რატო ხოდაშერ ზარმე კითხავს ხოლმეთვის და წინა ადგილებს არ შევიდი ხოლმე და აი სცენაზე რასობოდა ხოსა ინტერესი იყო მე რომ გავედოთ სუ მაინტერესდი კულისებში რა ხდებოდა სადამ თვალი გაწდებოდა ვიჭიდებოდი რომ მე რო შევიდა იქ რა ხდება ვინ დახტა რა მოხდა აი სუ მაინტერესა და იმის იქით რა არის ეს ბერს უთქვამს ხოთაშორის იმიტომ რომ ჩვენ როგორ უბრალოდ მაყურებელი როცა მოდის ხედავს უკვე აი იშვა და ეს სცენაზე მაგრამ ამის მიღმა რა თქვენ ახლა შე იმდენი ადამიანი უნდა იყოს გაერთიანებული შედეგი იყოს რომ ბევრი მხოლოდ სახიობზე არ არის და მხოლოდ მუსიკაზე და განათებაზე ბევრი ადამიანია ჩართული რომ ერე სცენაზე უკვე ეს რაღაცა ნაშიერი ვიხილოთ რა თქმა უნდა მათ გარეშე უბრალოდ წარმოუდგენელია საერთოდ შედეგზე საუბარი კი ბატონო რადგან ჩვენ ესე განუზოგადად თეატრზე ვსაუბრობთ თქვენ ასევე ხურავთ სეზონს რომელ სეზონს და გითხარით როგორი იყო გამომდინარე სეზონი რუსთავის თეატრისთვის მოკლედ ძალიან საინტერესო სეზონი გამოგვივიდა და ჩვენ ახლა დიდ სცენას დაუთმობთ აი ფოლადის სპექტაკლი რომელიც წლების წინ დავდგით და დღემდე აქტუალურია აი ამ სპექტაკლს ვითამაშებთ სეზონის ბოლოს და მე მინდა მადლობა გადაუხადო ყველას, ვინც შემოქმედებით პროცესში მონაწილეობა მიიღო, მსახიობებმა, ტექნიკურმა პერსონალმა, ასევე მოწვეულმა რეჟისორმა და მსახიობებმა და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი გარდა იმისა, რომ შემოქმედებითი პროცესი მიდიოდა თეატრში აქტიურად კიდე, მოახერხეთ და წელს გავხსენით თეატრის მუზეუმი. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, მინდა და ისტორიის გარეშე უბრალოდ არც ერთი თეატრი ვერ იცხოვრებს მარტო თანამედროვე პერიოდით და მოხდა ამ მასალების შეგროვება რომელიც გაფანტული იყო წლების მანძილზე და ეთმო რამოდენიმე სივრცე და უკვე ჩვენ ვიზეიმეთ 27 მარტს გონდა გახსნა მუზეუმის და უკვე სექტემბრიდან ჩვენ ვაპირებთ რომ მოზარდები რომლებიც ხელოვნების გაკვეთილებს გადიან სკოლაში ერთი გაკვეთილი დაუთმოთ თეატრში და მუზეუმთან ერთად უკვე ეს ყველაფერი მათ ამ კუთხით მიიღო ხელოვნების შესწავლის ცოდნა. მე მომიწია გასულ წელს ამ სეზონზე თქვენთან რამდენჯერმე ჩამოსვლა და ზანჯთან ბეშტავი ყურა თქვენ მუზეუმის ნაწილის გარკვეული სივრცე შემოდიხარ და ხოლში ეს კოსტიუმები, მაგიდას კამი, ბატონი გიგას და მარსელის ნივთები და რაღაც უკვე ჩემ პრინციპალ პედაგოგი ბატონი შალვა გაწერილი იძახცა რომ სპექტაკლი და თეატრი უნდა იყოს კაპელდინერინა რო იწეფიკიდან აი თქვენთან ის რო შემოდიხარ სანამ შევალდო ნახო რა ხდება სცენაზე უკვე ხოლში ხდება ეს განწყობა და უკვე განმაწყობს სხვანაირად ეს ძალიან მნიშვნელოვანია და გადასარევიდია ასეულ ლეველში ბრძანდებოდი ლეველის ფესტივალზე რომელიც უკვე მიმართება მეორე წელია ვიცი და საფულის განმავლობაში გადანაწილებული ეს ესე იგი ჩვენებები კონცერტები სპექტაკლები გითხარით რითი წარდგეთ თქვენ ეს იყო არაჩვეულებრივი საშუალება ჩვენთვის რომ მოგვეცა მოკლედ იმის საშუალება რო გვეთამაშას თუმარმას ვიძე ლეოგის ფესტივალზე და მადლობა კულტურის სამინისტროს ამ მხარდაჭერისთვის იმიტომ ჩვენ მუნიციპალური თეატრი ვართ და ძირითადად ჩვენი ყურადღება მაინც მუნიციპალიტეტიდან არის მაგრამ როცა უკვე კულტურის სამინისტრო იჩენს გარკვეულ ყურადღებას თეატრის მიმართ უკვე ძალიან საპასუხისმგებლოა და ჩვენ წავსდექის თუმარ მასპინძელი ვითამაშეთ იქაური ემიგრანტები იყო ქართველები ისინი მონაწილემაც იქნახეს სპექტაკლი და ეს ძალიან მნიშვნელოვანია და რაც მთავარია ის ემოციური მუხტი რომელიც იქაურობას აქვს ქართველთა მამულს აქვს და თვითონ ნაწარმოებში ძდებს ეს მოტანილი იქნა სრულად და მოკლედ თვითონ მსახიობები ძალიან კმაყოფილები იყვნენ აი ამ გასვლით და მნიშვნელოვანია თეატრისთვის რაც შეიძლება მეტი გასვლა კიდე იმიტომ რომ იქ ბევრი პრობლემა იჩენს თავს და ბევრ პრობლემას გუნდი ახერხებს რომ დასრულოს რა და თუ ეს პრაქტიკა არ იქნება ჩვენს თეატრში მაშინ უკვე ვერ ვიქნებით ესე მობილიზებულები და ეს სამნიშნულოვანი. თუმცა ერთი მნიშვნელოვანი პრაქტიკა თქვენს თეატრში აღდგა, გზელდება, რაც ამ თეატრს ქონდა მაყურებელი და მე ვიცი რომ საკმაოდ ესეთი მრავალრიცხოვანია მაყურებელი და არ მხოლოდ რუსთავის მაყურებელი, პირველ რიგში რუსთავის და ძალიან מחარებს რომ რუსთავში დაინტერესებიდნენ აქტ ინტერესი ეს იყო და ამიტომაც დავიდროს დაარსდა და ამიტომაც როცა თეატრი დაარსდა რუსთავი ყველა მეც ისტორიის ამსახიებებით ამშობდნენ თბილისიდანაც
ჩვეულებრივად, როგორც თბილისში მიდიან თეატრებში, ასევე მოდიან და მათ შორის უამრავი ახალგაზრდა მსახიობი რუსთავში არის. აი, მაყურებლებს მე ვკითხო და ეს თეატრისთვის რა არის ხო? მაყურებლის გარეშე თეატრი შენობა ხო? ძალიან გვახარებს ჩვენ ეს ფაქტი, რომ თეატრს დაუბრუნდა მაყურებელი, ეს ალბათ მნიშვნელოვნად რეპერტუარ მაგააკეთ ალბათ ეს ყველაფერი და იმ ადამიანებმა კიდე რომლებიც უკვე თეატრში დამკვიდნენ მსახიობებს გულისხმობ მე იმან მოიყვანა თავისი მაყურებელი და კიდე უფრო მნიშვნელოვანია როცა დედაქალაქიდან ხდება მაყურებლის ჩამოსვლა ეს ტრადიცია არსებობდა რუსთავის თეატრში იმიტომ გიგას თავისი მაყურებელი წამოყვა თავის პერიოდში და ეხლა როცა ეს უკვე აღდგა ეს ტრადიცია ჩემთვის ძალიან ძალიან სასიხარულოა და მე ვფიქრობ, რომ ჩვენ ძალიან ბევრი უნდა ვიფიქროთ იმისთვის, რომ ეს მაყურებელი არ გაგვექცეს, არ დავკარგოთ და თავი ამოცანა მაინც ჩვენთვის ეს არის და ალბათ შენარჩუნება და მომავალში ალბათ კიდე უფრო გაიზრდება თეატრის მიმართ ინტერესი. აი, რადგან მომავალი ახსენეთ, ცხადია ხო უკვე ხურავს სეზონს, მაგრამ ალბათ უკვე არის ფიქრი ახალი სეზონისთვის. შეგვიძლიათ რამე გეგმები გაგვანდოთ რა ელით ახალ სეზონიდან? ახალი სეზონიდან უკვე ახალი პრემიერები იქნება და მთავარი აქცენტი მე მაინც მეპირადად როგორც სამხატვრო ხელმძღვანელი ვაკეთებს კლასიკურ ნაწარმოებებზე, ვინაიდან თავარი ამოცანა ჩვენ უკვე დავგეგმეთ გასვლები საზღვარგარეთ და ამიტომ მათვის უკვე ნაცნობი თემები ჩვენეული ვერსიები უნდა შევთავაზოთ იქაურ კრიტიკოსებს თუ მაყურებელს და აქედან გამომდინარე თეატრს ძალიან დიდი ვალდებულება ეძლევა, რომ დაზლიოს ესეთი კლასიკური ნაწარმოებები, ალბათ კონკრეტულად. ხო, ეს უნდა მეთქომარად მე და კონკრეტულად მე მოგიჭირა. დავდეჯერ, თქვი, იმდეჯერ ვერ გავახორციელე შეიძლება. მაშინ რომ და კონკრეტდებოდ და გასაჯეროდ მე მოგიწვით მაგ კლასიკის პრემიერისთვის, მანამდე კი კიდევ ერთხელ შევახსენო ჩვენს მენელს, რომ დღეს 20-ზე რუსთავის თეატრის ცირე სცენაზე გადამართება პრემიერა სპექტაკლისა კარგად ძანდებოდეთ ქალბატონო. კომედიური ჟანრის პრემიერა აქვია რუსთავი, თუ ახლა ვინმე გვისმენს ის რუსთავში ხო ცხადია და თუ ცხელია თუ არა თბილისის სცენაზე არის ნახლოს არის და ესე იგი ამ სპექტაკლის რეჟისორი და რუსთავის თეატრის სამხატვრო ხელმძღვანელი ბატონი სოსონიამს ადგენდებოდა და კარგად ძანდებოდეთ ბატონო სოსო და წარმოდებას გისურვებთ თქვენ და შემოქმედებით ჯგუფს. მე ამდენ უწში დაგიბრუნდებით.